Წარმოიდგინე სიტუაცია. გადაწყვეტა გახტომა და დაიწყე ნაკლები გველის ჭამა. იგედა დარბაზის აბონემენტი, ცდილობ მეტი იარო ფეხით, შესაძლოა კალორიების დასაცვლელი აპლიკაციაც კი ჩამოტვირთე. გადის ერთი თვე, შემდეგ მეორე, მაგრამ წონა ან საერთოდ არ იცვლება, ან იმდენად ნელად იკლებ, რომ გეჩვენება თითქოს შენ ორგანიზმში რაღაც ისე არ მუშაობს, როგორც საჭიროა. ერთ მომენტში მედიკარ აბარებ ანალიზებს და ჩაბარებულ ანალიზებში ხედავ ნაცნობ სიტყვებს. დასკვნაში წერია, ინსულინი მომატებულია, ინსულინ რეზისტენტობა ან პრედიაბეტი. სწორედ ამ დროს იწყებს ადამიანთა უმრავლესობა ინფორმაციის ძებნას ინტერნეტში და აქ იწყება სრული ქაოსი. ერთი იძახის, რომ ყველაფერში ინსულინი არის დამნაშავე, მეორე გვეუბნებათ, რომ ნახშირწყლები მთლიანად უნდა ამოვიღოთ, მესამე ამტკიცებს, რომ საღამოს 6-ის მერე ჭამა არ შეიძლება, ზოგი ხილს ადანაშაულებს, ზოგი რძის პროდუქტს, ზოგი კი საერთოდ გარწმუნებთ, რომ სანამ ჰორმონებს არ გამოვასწორებთ, გახტომა შეუძლებელია. პრობლემა ის არის, რომ ამ რჩევების დიდი ნაწილი ან ნაწილობრივ მართებულია, ან საერთოდ არ შეესაბამება თანამედროვე მიდგომებს. მე ვარ გიორგი პარიხაშვილი და ამ ვიდეოში დეტალურად გამოვიხილავთ რა არის ინსულინ რეზისტენტობა, რატომ ვითარდება, მართლა ინსულინი არის დამნაშავე ყველა პრობლემაში თუ არა, შეიძლება თუ არა ნახშირწყლების მიღება, რატომ შეიძლება გამხდარ ადამიანსაც ჰქონდეს ინსულინ რეზისტენტობა, რა კავშირი აქვს კუნთებს დიაბეტთან, რატომ არის ძილი ხშირად უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე დამატებითი კარდიოები და რაც მთავარია, რა მუშაობს რეალურად თანამედროვე კვლევების მიხედვით. რადგან პრობლემის გაგება მისი მოგვარების ნაბიჯია, პირველ რიგში გავარჩიოთ თუ რა არის ინსულინი. დღეს უამრავი ადამიანი ინსულინს თითქოს მთავარ მტრად აღიქვამს, გონია რომ სწორედ ინსულინი ასუქებს ადამიანს. ხელს უშლის გახტომაში და პასუხისმგებელია ყველა მეტაბოლურ პროცესებზე. სინამდვილეში კი ყველაფერი პირიქით ხდება. ინსულინის გარეშე ადამიანი უბრალოდ ვერ იცოცხლებდა. უკეთ რომ გავიგოთ, რატომ მოგიყვანთ მარტივ მაგალითს. წარმოვიდგინოთ ავტომობილი, აუზში გვაქვს საწვავი, მაგრამ მხოლოდ საწვავის არსებობა არაფერს ნიშნავს, ხო? საწვავი ძრავამდე უნდა მივიდეს და დამატებით ბენზინის ტუმბო, იგივე ბენზანასოსი გჭირდება. ზუსტად იგივე ხდება გლუკოზასთან დაკავშირებით. ინსულინი არის ადამიანის ბენზინის ტუმბო, ბენზანასოსი, მარტივად რომ ვთქვათ, როდესაც ვჭამთ ჩვენ განსაკუთრებით ნახშირწყლებით მდიდარ საკვებს, მათი ნაწილი გლუკოზად გარდაიქმნება, გლუკოზა ხდება სისხლში, მაგრამ უჯრედებს მხოლოდ მისი არსებობა სისხლში არ ყოფნით. მათ გლუკოზა შიგნით უნდა მიიღო. ინსულინი არის ზუსტად ის ჰორმონი, რომელიც ენერგიის ტრანსპორტირებაში გვეხმარება. ანუ ინსულინი არსებობს იგივე ინსულინი ასრულებს იგივე ბენზანასოსის როლს. იგი გლუკოზას სისხლიდან უჯრედებში მოხვედრაში ეხმარება. ინსულინის გარეშე სისხლში შაქარი დაგროვდებოდა, ხოლო უჯრედები ენერგიის დეფიციტში არ მოჩნდებოდნენ. ამიტომ არა რომ პირველი ტიპის დიაბეტის მქონე ადამიანები ინსულინის გარეშე ვერ იცოცხლებდნენ. მათი ორგანიზმი პრაქტიკულად აღარ გამოიმუშავებს ამ ჰორმონს და ისინი ღებულობენ მას ხელოვნურად, ანუ გადიან ჰორმონ ჩანაცვლებით თერაპიას. ამიტომ ინსულინის არსებობა პრობლემა კი არ არის, პრობლემა იწყება მაშინ, როდესაც ორგანიზმი მის სიგნალებზე სათანადოდ აღარ რეაგირებს. ანუ რასაც ეწოდება ინსულინ რეზისტენტობა. ეხლა დეტალურად გავარჩიოთ თუ რა არის ეს კონკრეტულად ინსულინ რეზისტენტობა მარტივი ენით. ამის ახსნელად მაგას ერთ მაგალითს მოვიყვან. წარმოვიდგინოთ კარი და გასაგები. გასაგები არის ინსულინი, კარის საკეტი, უჯრედის რეცეპტორი. როდესაც საკეტი გამართულად მუშაობს, გასაგები მარტივად ხვდება ბუდეში და აღებს კარს. ყველაფერი იდეალურად ფუნქციონირებს. ახლა წარმოვიდგინოთ მეორე გვარი სურათი. როდესაც საკეტი თანდათანობით იჟანგება, რთულად იღება, შემდეგ ბუდეშიც რთულად ხვდება გასაგები, უარესდება მუშაობა და კარების გაღება უბრალოდ უკვე გართულებული ხდება. და ვეღარ არის ისე როგორც მაგალითად ადრე ახალი საკეტის დროს იღებოდა და იკეტებოდა. დაახლოებით იგივე ხდება ინსულინის რეზისტენტობის დროს. ინსულინი ორგანიზმში არსებობს, ხშირად მისი რაოდენობა ნორმაზე მეტიც არის, მაგრამ უჯრედები მის სიგნალს უკვე ნაკლებად ეფექტურად აღიქვამენ. ამიტომ პანკრეასი იგივე კუჭკუჭა ჯირკვალი იძულებულია უფრო და უფრო მეტი ინსულინი გამოიმუშაოს. საფრთხის ეტაპზე სისხლში შაქრის დონე შეიძლება ნორმის ფარგლებში იყოს და სწორედ ამიტომ ბევრს უყვირს, რომ თუ შაქარი ნორმალური მაქვს, ინსულინ რეზისტენტობა როგორ შეიძლება მქონდეს. ამ ეტაპზე კი პანკრეასი ჯერ კიდევ უმკლავდება დატვირთვას ზუსტად იმის ფონზე, რომ მეტი ინსულინი გამომუშავდება. იგი გაძლიერებულ რეჟიმში მუშაობს, მაგრამ თუ ეს მდგომარეობა წლების განმავლობაში გაგრძელდა, ერთ დღეს მისი რესურსი შეიძლება ამოიწუროს. აღმოჩნდეს არასაკმარისი მაშინ იწყება შაქრის მატება სისხლში.
ვითარდება პრედიაბეტი, ხოლო შემდგომ შესაძლოა გამოსადეს მეორე ტიპის დიაბეტი, შაქრიანი დიაბეტი. დამატებითი კითხვები, რომელიც ლოგიკურია და გაგვიჩნდება ადამიანებს. რატომ კარგავენ უჯრედები ინსულინის მიმართ მგრძნობელობას? ან რატომ იწყება საერთოდ ეს პროცესი? ამის გასაგებად ვიცოდეთ ცხიმებზე ის, რომ ცხიმი უბრალოდ ენერგიის მარაგი არ არის. აქ ხვდებით უმეტესობის არასწორ მოსაზრებას, რომ ცხიმი უბრალოდ ზედმეტი კალორიების საცავი არის. თითქოს ორგანიზმში არსებობს საწყობი. მაგრამ თანამედროვე ენდოკრინოლოგიამ უკვე დიდი ხანია დაამტკიცა, რომ ცხიმოვანი ქსოვილი სრულფასოვანი ჰორმონალურად აქტიური ორგანო არის. მარტივი სიტყვებით რომ ვთქვათ, ცხიმს შეუძლია ელაპარაკოს თავის ტვინს, ელაპარაკოს გუიზლს, კუნთებს, იმუნურ სისტემას. ცხიმი გამოყოფს ათეულობით სხვადასხვა ნივთიერებას, მათ შორის ჰორმონებს, ციტოკინებს, სასიგნალო მოლეკულებს. სანამ ცხიმოვან ქსოვილის რაოდენობა შედარებით მცირეა, ორგანიზმი ჩვეულებრივ ახერხებს ბალანსის შენარჩუნებას. მაგრამ, როდესაც განსაკუთრებით მუცლის არეში ცხიმი გროვდება, ვითარება იცვლება, იწყება დაბალი ინტენსივობის ქრონიკული ანთება. უარესდება ინსულინის მიმართ მგრძნობელობა, იზრდება გულსისგზავთა დაავადებების რისკი, მატულობს მეორე ტიპის დიაბეტის განვითარების ალბათობა. სწორედ ამიტომ მხოლოდ წონა არ არის მნიშვნელოვანი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის ცხიმის გადანაწილება. რატომ არის მუცლის ცხიმი ყველაზე საშიში ჩნდება კითხვა? აქ უნდა გავარჩიოთ ორი ტიპის ცხიმი. პირველი არის კანქვეშა ცხიმი, მეორე ვისცერალური ცხიმი. ვისცერალური ცხიმი არის ის ცხიმი, რომელიც შინაგან ორგანოებს გარს აკრავს. სწორედ ეს ცხიმი ითვლება მეტაბოლურად ყველაზე აქტიურად და სწორედ ის უკავშირდება ყველაზე მჭიდროდ ისეთ მოვლენების ჩამოყალიბებაში, რომლებიცაა ინსულინ რეზისტენტობა, მეორე ტიპის დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, გულსისგზავთა დაავადებები. ამიტომ ხშირად ორი ადამიანის ერთნაირ წონას შეიძლება იწონიდეს, მაგრამ ერთს ჯანმრთელობის გაცილებით მაღალი რისკები ჰქონდეს. სხვაობა სწორედ ვისცერალური ცხიმის რაოდენობაში განისაზღვრება. რატომ არ არის ჭარბი წონა, ან სიმსუქნე მხოლოდ ნებისყოფის პრობლემა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. დღესაც ბევრი ფიქრობს, რომ ჭარბწონიანი ადამიანი უბრალოდ ნაკლებად დისციპლინირებულია, თითქოს ყველაფერი მხოლოდ ნებისყოფაზე იყოს დამოკიდებული და კალორიების მათემატიკურ ანგარიშზე. მაგრამ თანამედროვე ენდოკრინოლოგია სრულიად განსხვავებულ სურათს გვიჩვენებს. სიმსუქნე არის ქრონიკული მრავალფეროვანი დაავადება, მასში მონაწილეობს გენეტიკა, მასში მონაწილეობს ჰორმონები, ტვინის მადასთან დაკავშირებული ცენტრი, ძილი, სტრესი, ფიზიკური აქტივობა, გარემო და კვების ჩვევები. ამ საქმე ბევრად უფრო რთულია, ვიდრე უბრალოდ ნაკლები ჭამე და მეტი იმოძრავე. რა თქმა უნდა, კალორიული დეფიციტი აუცილებელია, მაგრამ იმის გაგება თუ რატომ უჭირს ადამიანს ამ დეფიციტის შენარჩუნება, არანაკლებ მნიშვნელოვანია. და სწორედ ამ პროცესის მართვის ჰორმონი გვაქვს გასარჩევი, რომელსაც ლეპტინი ჰქვია. სწორედ ლეპტინი გვიხსნის, რატომ უჭირს ბევრ ადამიანს დიეტის დაცვა, რატომ ბრუნდება წონა ხშირად უკან და რატომ ებრძვის თავის ტვინი ზოგჯერ საკუთარივე სხეულის ცხიმის შემცირებას. ნაკლები ჭამე, მეტი იმოძრავე და ყველაფერი გამოვა, ეს ალბათ ყველაზე პოპულარული რჩევაა. გახდომასთან დაკავშირებით, თუ ეს ასე მარტივი იქნებოდა, მსოფლიოში სიმსუქნე ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი პრობლემა ნამდვილად არ იქნებოდა, ხო? საქმე ისაა, რომ ორგანიზმს საკუთარი წარმოდგენა აქვს იმაზე, რამდენი ცხიმი უნდა გქონდეს. მას გამოხატული კუნთების რელიეფი სასიცოცხლოდ ნამდვილად არ სჭირდება. ცხიმთან შედარებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცხიმი არის ალტერნატიული ენერგიის წყარო. და ამ საკუთარ წარმოდგენას ქმნის ჰორმონი ლეპტინი ზუსტადაც. იგი ცხიმოვანი ქსოვილის მიერ გამომუშავებული ჰორმონია. მისი მთავარი ფუნქცია არის ტვინს შეატყობინოს, რამდენი ენერგია არის ორგანიზმში დაკროვილი და გვჭირდება თუ არა დამატებითი ენერგია. ლეპტინის მუშაობის მარტივი წარმოსადგენი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, იგივე ავტომობილი უნდა წარმოვიდგინოთ. უყურებთ საწვავის დატჩიკს, ანუ მაჩვენებელს და თუ გვიჩვენებს ავტომობილი რომ საწვავი არის საკმარისი, ჩვენ დამატებით საწვავს ავტომობილში აღარ ვამატებთ, ხო? იგივე არის ლეპტინის მუშაობაც, თუ ადამიანის ორგანიზმს ყოფნის ენერგია, შიმშილი არ გვაწუხებს და ვართ დანაკრებულები. რაც მეტი ცხიმი გვაქვს, მით მეტი ლეპტინი გამომუშავდება. ტვინი იღებს სიგნალს, ენერგია საკმარისია, შიმშილის გაზრდა საჭირო არ არის, მაგრამ სიმსუქნის დროს ვითარდება მდგომარეობა, რომელსაც ლეპტინ რეზისტენტულობა ეწოდება. ანუ ლეპტინი ბევრია, მაგრამ ტვინი მის სიგნალს ვეღარ აღიქვამს სრულყოფილად, შედეგად ადამიანი შეიძლება დიდი რაოდენობით ენერგიას ინახავდეს ცხიმის სახით და მაინც მუდმივად შიმშილის შეგრძნება ჰქონდეს. სწორედ ამიტომ არის ზოგჯერ ძალიან უსამართლო ფრაზა უბრალოდ ნაკლები ჭამე. როდესაც ტვინი ენერგიის დეფიციტს ხედავს, იქ სადაც რეალურად დეფიციტი არ არსებობს,
Shimshilis კონტროლი გაცილებით ბევრად რთული ხდება. შემდეგი საკითხი. რატომ ბრუნდება წონა დიეტის შემდეგ? ალბათ ბევრ თქვენთაგანს ჰქონია მსგავსი გამოცდილება, იწყებ დიეტას, პირველი კვირა იდეალურად მიდის, იკლებთ 5 კილოგრამს, მერე რაღაც გარკვეული დროის შემდეგ იკლებთ 10 კილოგრამს, შემდეგ კი მოულოდნელად ყველაფერი რთულდება, მადა იზრდება, საჭმელზე ფიქრი უფრო ხშირი ხდება, ტკბილის სურვილი ძლიერდება, ხოლო წონის კლება ნელდება ან საერთოდ ჩერდება. ბევრი ფიქრობს, რომ ეს ნებისყოფის ნაკლებობის ბრალია. სინამდვილეში კი ორგანიზმი ცდილობს დაიცვა საკუთარი ენერგეტიკული მარაგები, რომელიც გვაქვს ცხიმის სახით. Twini, წონის კლებას ყოველთვის წარმატებულად არ აგიქვამს. ევოლუციურად მისთვის ენერგიის დაკარგვა პოტენციური საფრთხე არის, რომელსაც იგი აგიქვამს საკმაოდ დიდ სტრესად. ამიტომ ორგანიზმი იწყებს სხვადასხვა მექანიზმების ჩართვას. მატულობს შიმშილი, კვეითდება დანაკლების შეგრძნება, მცირდება ყოველდღიური ენერგეტიკული ხარჯი. ადამიანი ხშირად ვერც კი ამჩნევს ამ ყველაფერს, რომ ნაკლებად მოძრაობს. უფრო მალე იღლება და ორგანიზმი უფრო ეკონომიურ რეჟიმში გადადის. იმისთვის რომ გავიგოთ, რამდენად ნელა მიმდინარეობს ცხიმის რეალური კლება, მარტივი მათემატიკური მაგალითი გავიხილოთ. 1 კილოგრამი ცხიმისთვის, ცხიმის დასაკლებად, დასაკარგვად, საშუალოდ დაახლოებით 7-დან 8000 კილოკალორიამდე დეფიციტი არის საჭირო. ანუ, თუ ადამიანი დღეში 500 კილოკალორიის დეფიციტს შეიქმნის, მხოლოდ 1 კილოგრამი ცხიმის დასაკლებად დაახლოებით 2 კვირა იქნება საჭირო. ახლა დაფიქრდით, თუ სასწორმა პირველ კვირაში 5 კილოგრამით ნაკლები აჩვენა. ეს არ ნიშნავს, რომ 5 კილოგრამი ცხიმი დაიკარგა. ასეთი რამ ფიზიოლოგიურად თითქმის შეუძლებელია გარდა რაღაც კატასტროფული შიმშილის ფონზე, რაც არ არის რა თქმა უნდა ფიზიოლოგიური. პირველ კვირაში დაკლებული წონის დიდი ნაწილი მოდის წყალზე, გლიკოგენის მარაგზე, კუჭნასლავში არსებული საკვების მოცულობაზე და მხოლოდ გარკვეული ნაწილი ცხიმებზე. სწორედ ამიტომ სწრაფი წონის კლება ყოველთვის არ ნიშნავს სწრაფი ცხიმების კლებას. ჩვენი მთავარი მიზანი სასწორზე ციფრების შემცირება კი არ არის, არამედ ცხიმოვანი ქსოვილის შემცირება და მეტაბოლური ჯანმრთელობის გაუმჯობესება. ახლა ერთ საინტერესო კითხვას დავუსვათ პასუხი. თუ ინსულინ რეზისტენტობის მთავარი მიზეზი ზედმეტი ცხიმია, რატომ ხდება ის ზოგიერთ გამხდარ ადამიანებში? ეს იმიტომ ხდება, რომ წონა ყოველთვის არ გვიჩვენებს რეალურ სურათს. მედიცინაში არსებობს ტერმინი skinny fat, რაც ქართულად დაახლოებით გამხდარ მსუქანს ნიშნავს. გარეგნულად გამხდარი არის, მაგრამ მეტაბოლურად არაჯანსაღი ესეთი ადამიანი. ასეთ ადამიანი სრულიად ნორმალურ წონაში შეიძლება იყოს და აკმაყოფილებდეს BMI ინდექსს, მაგრამ ჰქონდეს დაბალი კუნთოვანი მასა და მაღალი ცხიმოვანი პროცენტი. მუცლის არეში დაგროვებული ვისცერალური ცხიმიც. გარედან შეიძლება გამხდარიც კი ჩანდეს, მაგრამ მეტაბოლური თვალსაზრისით დიაბეტის რისკი მაინც ჰქონდეს. ამიტომ მხოლოდ სასწორის ციფრებით ჯანმრთელობის შეფასება არასოდეს არ არის საკმარისი. ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით მივდივართ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან თემამდე. კუნთები მხოლოდ გარეგნობისთვის არ არსებობს. კუნთები ეს არის ის ქსოვილი, რომლებიც გლუკოზის ერთ-ერთი მთავარი მომხმარებლები არიან. ყოველ ჯერზე, როდესაც მოძრაობს, დადიხართ, დარბიხართ, ვარჯიშობთ, კუნთები აქტიურად იყენებენ სისხლში არსებულ გლუკოზას. რა თქმა უნდა, იყენებენ როგორც დამარაგებულ გლიკოგენს, ასევე იყენებენ სისხლში არსებულ გლუკოზასაც. ამიტომ, რაც მეტი ფუნქციური კუნთოვანი მასა გვაქვს, მით უკეთესი არის გლუკოზის ათვისებაც და ინსულინის მიმართ მგრძნობელობაც. სიმართლე ნახშირწყლებზე. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მითი, რომელსაც შევხვდებით, არის ის, რომ ნახშირწყლები გვასუქებენ. სოციალურ ქსელებში ხშირად შევხვდებით რჩევებს, რომ ნახშირწყლები უნდა დავიყვანოთ მინიმუმამდე, მაგრამ აქ ჩნდება ერთი მნიშვნელოვანი კითხვა. რას ნიშნავს საერთოდ მინიმუმი? ზოგისთვის ეს შეიძლება იყოს დღეში 150 გრამი, ზოგისთვის შეიძლება ეს იყოს 50 გრამი. ზოგი კი საერთოდ რჩევას გვაძლევს, რომ ნახშირწყლები სრულიად უნდა ამოვიღოთ. პრობლემა ის არის, რომ ადამიანის ორგანიზმი გაცილებით უფრო რთული არის, ვიდრე ერთი უნივერსალური სქემა. თუ ნახშირწყლები თავისთავად იწვევენ სიმსუქნეს, მაშინ რატომ ჰქონდათ ისტორიულად სიმსუქნისა და მეორე ტიპის დიაბეტის დაბალი მაჩვენებლები ისეთ პოპულაციებში, რომელთა კვების საფუძველსაც ბრინჯი, კარტოფილი, პარკოსნები და მარცვლები წარმოადგენდა, ხო? რეალურად პრობლემა უფრო ხშირად თავად ნახშირწყლები კი არა, მათი ფორმა არის. დიდი განსხვავება არის ვაშლსა და თბილ გაზიან სასმელს შორის, მაგალითად კოკა-კოლას შორის, ლობიოსა და ნამცხვარს შორის, შვრიის, ფაფისა და შაქრიანი ბურგულაოლის შორის, ხო, რომელსაც საკმაოდ ხშირად ვაჭმავთ ხოლმე ბავშვებს. ყველა მათგანი ნახშირწყლებია, რა თქმა უნდა, მაგრამ ორგანიზმზე ზემოქმედება სრულიად განსხვავებული აქვთ. მარტივი და რთული ნახშირწყლები. რა სხვაობა არის მათ შორის? მარტივად რომ გავიგოთ, მოვიყვანოთ მაგალითი. წარმოვიდგინოთ კოცონი. ქაღალდი სწრაფად იწვის კოცონში, მალევე აალდება და შემდგომ მალევე ქრება. და
და შეშა, რომელიც ნელა იზღვის დიდხანს ინარჩუნებს ცეცხლს და სითბოს. სწრაფად ასათვისებელი ნახშირწყლები უფრო ქაღალდს გავს, ხოლო რთული ნახშირწყლები და ბოჭკოთი მდიდარი პროდუქტები უფრო შეშას. გარკვეულწილად მსგავსი განსხვავება არის სხვადასხვა ტიპის ნახშირწყლებს შორის. მაღალ გადამუშავებული პროდუქტები, რომლებიც ბოჭკოს ძალიან მცირე რაოდენობით შეიცავს, ორგანიზმში შედარებით სწრაფად შეიწოვება. ხოლო ბოჭკოთი მდიდარი პროდუქტები უფრო ნელა ინელება, უკეთ ანაკლებს ადამიანს და ენერგიას უფრო თანდათანობრივ გვაწვდის. სწორედ ამიტომ თანამედროვე კვების რეკომენდაციებში მნიშვნელოვან როლს ან მნიშვნელოვან ადგილს იკავებს ბოსტნეული, ხილი, პარკოსნები და სრულმარცვლოვანი პროდუქტები. ეს არ ნიშნავს, რომ ყველა სხვა ნახშირწყალი ავტომატურად ცუდია. უბრალოდ ჯანმრთელობისა და დანაკლების თვალსაზრისით სწორედ ეს პროდუქტები უნდა წარმოადგენდეს კვების კალათას ადამიანის უმრავლესობისთვის. თუმცა, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრით ჩვენ გლიკემიურ ინდექსს საზღვრავთ, ერთიც ნახშირწყალია და მეორეც ნახშირწყალი არის. გავარჩიოთ კორტიზოლიც. თუ სოციალურ ქსელებს დაუჯერებთ, კორტიზოლი თითქმის ყველა პრობლემის მიზეზია. ვერ ხდები კორტიზოლი. მუცელი გაქვს, აქაც კორტიზოლი და ამ მუცელს ზოგმა კორტიზოლური მუცელიც კი დაარქვა. დაღლილი ხარ, აქაც კორტიზოლი. მაგრამ რეალობაში კორტიზოლი აუცილებელი ჰორმონი არის, მის გარეშე ვერ გავიგვიძებდით დილით, ვერ გავუმკლავდებოდით დიდ სტრესს, ვერ შევინარჩუნებდით ნორმალურ მეტაბოლიზმს. პრობლემა იწყება მაშინ, როდესაც სტრესი ქრონიკული ხდება. რა ხდება მუდმივი სტრესის დროს? წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც ყოველთვის ნერვიულობს, მუდმივად მუშაობს, არისვენებს, ცუდად ძინავს, ასეთ დროს ორგანიზმი მუდმივად საგანგებო რეჟიმში მუშაობს. შედეგად იზრდება მადა, უარესდება ძილი, მცირდება ფიზიკური აქტივობა, იზრდება ტკბილეულის სურვილი და ძალიან მნიშვნელოვანი არის გავიგოთ, რომ ადამიანების უმეტესობა კორტიზოლის გამო არ სუქდება. ისინი სუქდებიან იმ ქცევების გამო, რომელსაც ქრონიკული სტრესი იწვევს. გავარჩიოთ საკმაოდ საინტერესო თემა, ანუ იგივე ჭამის დრო, მართალია თუ არა ფრაზა, რომ საღამოს 6-ის შემდეგ არ ჭამო, არსებობს თუ არა რაიმე ჯადოსნური დრო, რომლის შემდეგაც საკვები ავტომატურად ცხიმად გარდაიქცევა. არა, ასეთი მექანიზმი არ არსებობს ფიზიოლოგიურად. თუ 18 საათზე და 30 წუთზე შევჭამ თუ აიშლს, ის მოულოდნელად ცხიმად არ გარდაიქცევა, ხო? მაგრამ თუ ნახევარ ტყორს, აქ უკვე დროსაც აღარ აქვს მნიშვნელობა, ხო? ანუ ბანალურად მიღებულ ენერგიებს ჩვენ ვერ გავხარჯავთ. არსებობს ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი. ცირკადული რიტმები. ჩვენი ორგანიზმი დღის განმავლობაში ერთნაირად არ ფუნქციონირებს. დილის საათებში ინსულინის მიმართ მგრძნობელობა როგორც წესი უკეთესია. ღამის საათებში ზოგიერთი მეტაბოლური პროცესები ნელდება, ამიტომ საკვების განაწილებას გარკვეული მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ეს მნიშვნელობა ბევრად ნაკლები არის ვიდრე კალორიული დეფიციტი, ცილების მიღება, ფიზიკური აქტივობა, ძილის ხარისხი, ნაკლები სტრესი და ასე შემდეგ. თუ ადამიანი ყოველდღიურად 1000 კილოკალორიით მეტს ჭამს, ვახშმის 1 საათით ადრე გადმოტანა, მაგალითად 17:00-ზე პრობლემას ნამდვილად ვერ მოაგვარებს. და გადავიდეთ ასევე საკმაოდ საინტერესო საკითხზე, რომელიც ხშირად მოიხმარება ხოლმე პრაქტიკაში, ინტერვალური შიმშილობა. მუშაობს თუ არა იგი საერთოდ. ბოლო წლებში ინტერვალური შიმშილობა ძალიან პოპულარული გახდა. არსებობს 16:8-ზე, 18:6-ზე, 20:4-ზე, ანუ ეს ის დრო არის, რომლის მონაკვეთშიც თქვენ ღებულობთ საკვებს. ერთი კვება დღეში, ზოგი მას თითქოს ჯადოსნურ მეთოდად მიიჩნევს, მაგრამ რეალობა უფრო მარტივი არის. ინტერვალური შიმშილობა იმიტომ მუშაობს, რომ ბევრ ადამიანს უადვილდება კალორიების კონტროლი. გადაჭარბებული წახემსებების შემცირება, კვების რეჟიმის დაცვა და არა იმიტომ, რომ მას რაღაც განსაკუთრებული მეტაბოლური ძალა აქვს. ანუ ბანალურია, რომ დღეში თუ ვიკვებებოდით 5 ჯერ და გადავედით დღეში 1 ჯერად კვებაზე, ამ 1 ჯერად კვებაზე ჩვენ 5000 კილოკალორიას და 3000 კილოკალორიას ნამდვილად ვერ შევჭამთ. თუ რა თქმა უნდა, ასევე გვაქვს გასუფთავებული საკვები კალათაც. ანუ ამ ეტაპზე ერთჯერადი დანაკლებისთვის საკმაოდ შეზღუდული არის კალათა და კილოკალორიების დეფიციტიც, რა თქმა უნდა, უფრო გამოხატული არის. თუ თქვენთვის კომფორტულია, შეგიძლიათ გამოიგონოთ. თუ არა, ეს აუცილებელი ნამდვილად არ არის. ახლა უკვე ვიცით თუ რა არის ინსულინი, რა არის ინსულინ რეზისტენტობა, როგორ მოქმედებს ცხიმოვანი ქსოვილი, რატომ არის მნიშვნელოვანი კუნთების არსებობა, რა როლი აქვს სტრესს, რამდენად მნიშვნელოვანი არის კვების დრო, მაგრამ რჩება მთავარი კითხვა. თუ ადამიანს უკვე აქვს ინსულინ რეზისტენტობა ან პრედიაბეტი, რა უნდა გავაკეთოთ? შეიძლება თუ არა პროცესის უკუ განვითარება, რა მუშაობს რეალურად თანამედროვე კვლევების მიხედვით.
გავარჩიოთ და მივყვეთ თანმიმდევრულად. პირველი, შეიძლება თუ არა ინსულინ რეზისტენტობის შემცირება. საბედნიეროდ, თანამედროვე ენდოკრინოლოგიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა ის არის, რომ ინსულინ რეზისტენტობა ხშირად შექცევადი პროცესია. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც პრობლემა ადრეულ ეტაპზე არის აღმოჩენილი. ეს არ ნიშნავს, რომ არსებობს რაღაც ჯადოსნური წამალი, თუმცა ამ ბოლო პერიოდში მოიხმარება მადის მართვის წამლებიც, მაგალითად ყველაზე გავრცელებული ოზემპიკი. თუ საინტერესო იქნება ეს თემა მოიწერეთ და ამ მედიკამენტსაც დეტალურად გადავუვლით. მაგრამ ზოგადად არ არსებობს ერთი აბი, რომელიც ყველაფერს მოაგვარებდა. არსებობს ფაქტორები, რომელთა შეცვლამ რეალურად აუმჯობესებს მეტაბოლურ ჯანმრთელობას. მაგალითად, 5%-ის წესი. წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელიც 120 კილოგრამს იწონის. ბევრს გონია, რომ ჯანმრთელობის გაუმჯობესებისთვის მინიმუმ 30-40 კილოგრამის დაკლება არის საჭირო. სინამდვილეში კვლევები სხვა რამეს აჩვენებს. სხეულის მასის მხოლოდ 5%-ით შემცირებაც კი უკვე იწვევს ინსულინის დონის შემცირებას, ინსულინის მიმართ მგრძნობელობის გაუმჯობესებას, სისხლში შაქრის დონის უკეთეს კონტროლს და არტერიული წნევის შემცირებას, ღვიძლის გაცხიმოვნების შემცირებას და ვისცერალური ცხიმოვანი ქსოვილის ნაწილობრივ განლევასაც. 120 კილოგრამიანი ადამიანისთვის ეს მხოლოდ 6 კილოგრამია. სწორედ ამიტომ დიდი მიზანი ყოველთვის პატარა ნაბიჯებით იწყება. და ასევე უნდა გვავითვალისწინოთ, რომ ეს 5% უნდა იყოს ხარისხიანი კლების პროცესით მიღწეული ცვლილებები, რადგან ჩვენ თუ ერთ კვირაში დავიკლებთ ამ 5%-ს, რაც თქვით რომ რეალური არის, ოღონდ არა ფიზიოლოგიური და არა ცხიმოვანი ქსოვილის ხარჯზე, ამ შემთხვევაში დიდი შედეგი ნამდვილად არ გვექნება. რატომ ვერ მუშაობს ექსტრემალური დიეტები მასის კორექციისთვის? ადამიანის უმეტესობა შედეგს რაც შეიძლება სწრაფად ეძებს და ეს სრულად გასაგები არის. ყველას უნდა რაც შეიძლება მალე დაინახოს შედეგი სარკეში, სასწორზე და ტანსაცმელში. მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი რამ გვავიწყდება, რომ ჭარბი წონა უმეტეს შემთხვევაში ერთ კვირაში არ დაგვიგროვებია. არც ერთ თვეში დაგვიგროვებია. ხშირად საუბარი არის წლების განმავლობაში ნელ-ნელა დაგროვებულ ცხიმოვან მასაზე. ამიტომ არარეალური არის იმის მოლოდინი, რომ ის რაც 1-2 ან გინდაც 5 წლის განმავლობაში დაგროვდა, რამდენიმე კვირაში გაქრეს. სწორედ აქ უშვებენ ბევრი ადამიანები შეცდომას, იწყებენ უკიდურესად მკაცრ დიეტას, მაქსიმალურად ამცირებენ კალორიებს, იღებენ კვების რაციონიდან აუცილებელ ნუტრიენტებს და იწყებენ რაღაც არაადეკვატურ ვარჯიშს. და კი, რა თქმა უნდა, პირველ დღეებში სასწორზე ნამდვილად ხედავთ სწრაფ ცვლილებებს, თუმცა პრობლემა ის არის, რომ ორგანიზმი ამას ჯანმრთელ და სტაბილურ პროცესად არ აგიქვამს. და ძირითადად განვიხილეთ ასევე რის ხარჯზე ხდება ხოლმე ინსულინის კორექციები. ის აგიქვამს ამას როგორც ენერგიის დეფიციტს, სტრესს, კატასტროფას და იწყებს ადაპტაციას. იზრდება შიმშილის მგრძნობელობა, ძლიერდება მაღალკალორიული საკვების მიერ მოთხოვნილება, მცირდება ყოველდღიური ენერგიის ხარჯვა და ყველაფერი ის რაც უკვე ვისაუბრეთ, აუცილებლად გამეორდება. უნდა გავიაზროთ, რომ წარმატებას არ აღწევენ ადამიანები, რომლებიც 2 კვირის განმავლობაში საკუთარ ორგანიზმს ტანჯავენ და ამას დიეტას უწოდებენ. წარმატებას აღწევენ ისინი, ვინც საკუთარ ყოველდღიურ ჩვევებს გადახედავს. ისინი, ვინც ეტაპობრივად აუმჯობესებენ კვებას, აზრთავებენ კვებით გალად ზედმეტად გადამუშავებული პროდუქტებისგან, სწავლობენ პორციების კონტროლს, ქმნიან ზომიერ და მდგრად კალორიულ დეფიციტს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ირჩევენ ისეთ მიდგომას, რომლის შენარჩუნებაც მათ თვეებსა და წლების განმავლობაში შეუძლიათ. ძალიან დიდი რეკომენდაცია მოდის ფიზიკურ აქტივობაზე და ჩვენც გავარჩიოთ, რომელი ვარჯიში მუშაობს ყველაზე კარგად. რატომღაც სიტყვა ვარჯიში ასოცირებული არის მაინც და მაინც დარბაზთან და ტრენაჟერებზე ვარჯიშთან. თუმცა, ყველაზე კაი ვარჯიში ის ვარჯიშია, რომელსაც შეასრულებ სიამოვნებით, თუნდაც ყოველდღიურად, არ მიიღებ დამატებით სტრესს და შეძლებ აქტივობის შენარჩუნებას არა 1, 2 ან 3 კვირით, არამედ წლების მანძილზე და აქ ყველასათვის ინდივიდუალური მიდგომა არის. გიყვარს დარბაზი, ივარჯიშე დარბაზში. გიყვარს ცურვა, დაკავდი ცურვით. სირბილი, რა პრობლემა არის თუ კი სხვა ორგანოთა ჯანმრთელობა გვიწყობს ხელს. ელემენტარული სუფთა ჰაერზე გასეირნება საშუალო ტემპშიც საკმაოდ კარგია დასაწყისისთვის. თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს, რაც განვიხილეთ უფრო ზედა ნაწილში, რომ კუნთოვანი მასა საკმაოდ მნიშვნელოვანია და შედეგისთვის ის რეკომენდაცია, რომ ძალისმიერი ვარჯიში უნდა გქონდეს კვირაში მინიმუმ ალბათ 2 ჯერ მაინც, მნიშვნელოვანია. ფიზიკური აქტივობის შედეგად უმჯობესდება ინსულინის მიმართ მგრძნობელობა, იზრდება გლუკოზის გამოყენება, მცირდება ინსულინ რეზისტენტობის ჩამოყალიბების რისკი. თუ ამ ვიდეომ რაიმე ახალი დასწავლათ, გამოიწერეთ არხი, გაუზიარეთ მეგობრებს, დაწერეთ კითხვები კომენტარებში, ჩემთვისაც ბევრად უფრო კარგი იქნება თუ იაქტიურებთ, რადგან ვნახავთ თქვენს ინტერესს.
წინ კიდევ ბევრ მნიშვნელოვან თემას გავიხილავთ. მამაკაც უზრუნველყოფობას, უაზროდ მოხმარებულ სტეროიდებს, სიმსუქნის თანამედროვე მკურნალობას, გავარჩევთ თქვენს მიერ დასმულ კითხვებს და გავარჩევთ ასევე ენდოკრინოლოგიაში ყველაზე გავრცელებულ მითებსაც. მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის, შეხვედრამდე.